გამოჯოთეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 5. ამ ვიდეო გაკვეთილში ახსნით ფუნქციას და ფუნქციის პარამეტრებს. მაგრამ მაქამდე ორ რაღაცას ახსნით. პირველი, წინა გაკვეთილში დაგვაუწყდა ის, რომ კიდევ ერთი ვარიაბლი არსებობს, ანუ ცვლადი, რომელიც არის უბრალოდ null. Null არის არანაირი ღირებულება, ანუ სიცარიელა ნულისგან განსხვავებით. ნული არის ჩვეულებრივი ციფრი, რომელსაც აქვს თავისი ღირებულება და გამოყენება შეგვიძლია როგორც სხვა მთელი რიცხვები. Magram am şemt xoşu nol. Nişte o sırul sitariyelas. Da dört tamamla başı aksın. Tıraşı gamu bir gene tamas. Da xolo meore. Variable is. Da sahile ba case sensitive ya anu. Tu variable box patarasoti. Outsilable patarasoti. Miutitot radgan. Aktu dits miutitept. Capital x to miutitept. Ari mushaws. Anu es agik meba. JavaScript istus. Rovurtes sxwa sahile. Xolo es sxwa sahile stilobs ro gamu izaxos. Amito ari mushaws. Ანუ ისევ გავიარეთ და შემდეგ მოდის უკვე კომენტარები, რაც არის უბრალოდ ტექსტი, რომელსაც ვტოვებთ საკუთარი თავისთვის ან სხვებისთვის ანახავთ, რადგან JavaScript ამას ვერ აღიქვას. პირველი არის 400 დავწერთ და ნებისმიერ ტექსტს დავწერთ, არა მაგალითად. დაგვიჭრა ტექსტი პირველაზე მუშაობისთვის, მაგალითად. Ეს არის ერთ ხაზზე, რასაც დავწერთ, მხოლოდ მაგისთვის, ანუ შემდეგ ხაზზე რო ჩამოვალ, თქო და აღარ იმუშავებს. ხოლო მეორე არის დახრილი ხაზი, ვარსკვლავი. როგორც ხედავთ, ქვემოთ ყველაფერი კომენტარად გახადა, კიდევ ერთი ვარსკვლავი დავწერთ და კიდევ ერთი დახრილი ხაზი. და ამ ორ შორის რომ რამდენ ხაზეც რაცა უნდა დავწეროთ, ყველაფერი იქნება კომენტარები. თუ არ გვინდა მაგალითად ერთი გრძელი ხაზი დავწეროთ, შეგვიძლია ესეთნაირად მიუთითოთ კომენტარები. შემდეგ ფუნქცია მოდი ამ ყველაფერს წავშილ და ახლიდან დავიწყოთ ფუნქციის შექმნა. ხილები აღარ გჭირდება აქ. ან იყოს ყოველ შემთხვევაში არაფერში. ხელს არ გუშლეს და დავიწყოთ. ახლა რო გავხსნათ, არაფერი არ იქნება ხილების გარდა. ფუნქცია რო შექმნათ, პირველ რიგში წერთ ფუნქციას. შემდეგ ფუნქციის სახელს, რაც წინაზე არ დავწერეთ. ამ ნიშნულობა რაც რას დავარქმევთ. როგორც აღიხსენეთ, ფუნქციის სახელს ისევე უნდა დავარქვათ, როგორც ცვლადის სახელი. ხსნით ფრჩხილებს და ხსნით ბრაკეტებს. ეს ამ ფრჩხილებში წერება ამ ფუნქციის პარამეტრები. ჯერ უბრალოდ ფუნქცია დავწეროთ, მაგალითისთვის alert და ტექსტი. როგორც წინაზე გავაკეთეთ, გებატონო. ეხლა რო გავხსნით, არაფერი არ მოხდება, რადგან ეს ფუნქცია არ გამოგვიძახებია, ანუ არაფერი არ იყენებს ამ ფუნქციას. და ეს ფუნქცია რო გამოვიძახოთ, პირდაპირ შეგვიძლია JavaScript-ში ჩავწეროთ ამის სახელი და დავხუროთ. და ავტომატურად გამოხდება ეს alert-ი. Okay. რადგან JavaScript-ი ავტომატურად უშვებს ყველა თავის კოდს, თუ ესა თქმა უნდა, ფუნქციამს გავსი რამე არ არის. შემდეგ აგიხსნით რა არის აი ეს პარამეტრები. პარამეტრები შეიძლება რამოდენიმე იყოს, ან ერთი. მაგალითისთვის მივუთითოთ x-ი და y-ი. ეხლა ეს პარამეტრები ცარიელები არის, ანუ არაფერს არ წარმოადგენს და არც ვიყენებთ და მოდი გამოვიყენოთ. x-ი იყოს მაგალითად სახელი, ხოლო y-ი წლოვანება. და დავწეროთ მაგის მიხედვით. ჩემი სახელია. პლუს, როგორც წინაზე ახსენეთ, x plus და var y-ი ანწლოვანება და კიდევ ერთხელ plus გამოტოვები არ დაგავიწყდეთ. შეიძლება თქვათ, რომ პირდაპირ წინანდების დაწერა უფრო ადვილია, მაგრამ ეს ღირებულებები შეგვიძლია შევცვალოთ ნებისმიერ დროს. აი მაგალითად შეგვიძლია საიტზე ესეთი ფორმა გავაკეთოთ, რომ მისათითებელი იყოს წლოვანება და სახელი, და როდესაც ამას გამოვიტანთ, თავიდან არ ვიცოდეთ რა არის წლოვანება და სახელი. მაგრამ როდესაც შეიყვანენ, JavaScript-ი ავტომატურად შეიყვანს მათ სახელს და წლოვანებას ჩვენი პარამეტრების მაგიერ. ანუ ამ მომენტში, რადგან input მეთოდი არ აქვს, ანუ სახელის და წლოვანების შეყვანის მეთოდი, პირდაპირ ჩვენ ხელით მივუწევთ დაბლა ბატონში, ჩავწეროთ x-ის მაგიერ სახელი, რომელიც არის ტექსტი, ანუ ბრჭყალებში ვწერთ
მოგეთ. გიორგი. ძიმით გამოვდო, რა თქმა უნდა, და Y-ის მაგერ ვწერთ 23, ანუ წლოვანება. Და ახლა რო აღიხსნათ რა მოხდება. ეს კოდი რო გაიშვება, JavaScript-ი ავტომატურად დაინახავს, რომ არის JavaScript კოდი, რომელიც უნდა გაიშვას და გაუშვებს ამას. ეს გამოიძახებს აი ამ ფუნქციას და ეს ფუნქცია იტყვის: ჩვენ გვაქვს ორი ცალი პარამეტრი, X-ი და Y-ი. Რას ნიშნავს X-ი? X-ი ნიშნავს გიორგის, რადგან უკვე მითითებულია გამოძახების დროს, ხოლო Y-ი ნიშნავს 23-ს, ესეც მითითებულია. Და შემდეგ, როცა ეს JavaScript-ის კოდი გამოიტანს ეკრანზე, ამ script-ს დაწერს. ეს არის ტექსტი, ჩემი სახელია, შემდეგ გამოვიტანთ X, რომელიც არის სახელი, გიორგი, შემდეგ კიდევ მაგას მივუმატებს და var plus Y პარამეტრი, რომელიც არის 23 წლის. ეს თეორიულად დაიწერება. ჩემი სახელია გიორგი და var 23 წლის. ნახოთ თუ იმუშავებს. როგორც ხედავთ, ჩემი სახელია გიორგი და var 23 წლის. იმუშავა. ანუ რა თქმა უნდა, აუცილებელი არის ორი ცალი ეწეროს, შეგვიძლია ერთიც იყოს ან ბევრად მეტიც, 3, 4 და ასე შემდეგ. ამის გარდა შეგვიძლია აქ არ მიუთითოთ ეს პარამეტრები და ფუნქციის შიგნით ჩავწეროთ ცვლადები. Var x უდრის სახელი ხოლო var y-ი უდრის მაგალითად 25. 23 მქონდა, ახლა 25-ია. ნახოთ თუ იგივე მოხდება. დავარებს შეთ, როგორც ხედავთ, კიდევ მუშაობს. და რა თქმა უნდა, ცვლადების დაწერა უკეთესია, რადგან ცვლადის ფუნქციონირების შეცვლა უფრო ადვილია. დღეისთვის ესეც საკმარისი აღხსენეთ. თუ დაგეხმართ ეს ვიდეო, ან მოგეწონათ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში შეხვედრამდე.